ამან ვერ შემოგატანე. რატო? არა, რატო? ქართველები არ ხარ? ბიჭებო, გაიტანეთ. რატო უნდა გავიტანო? სოხუმია ძმაო! სოხუმი აწერია! რატო უნდა გავიტანო? არა! სოხუმია რა, ქართველები არ ხართ ბიჭო? გამიშვი ხელი! მოდია მეგობარო, ძალიან ნუ ხარ რა. მოდი შემიშვი რა? დამზე ვარ მე? მეგობარო? მერე ჩვენს პოზიციას ვაფიქსირებ. რა ხო ხარ? მერე დიახ, რუსებს ვეთამაშები და უნდა გავიგე და შეგიძლიათ მივწერ და უყუროთ ყველა ერთად დავტყვეთ ამ რა ხო და ამასაც უყუროთ, ხო, სოხუმი ჩვენი სარკივარია. ყველა ძალიან არა ძმაო, მე შემიშვი და სპარტაკის სტადიონზე რომ სოხუმი გამო არ ვიძალაო ძმაო, ქართველი ხო ხარ? ხო ხარ ქართველი? კანონი გაიცავი და გაიტანე. რომელ? მე ვუყურებ. ძმაო, რუსულად წერია რომ სოხუმი ჩვენ არ დაგვავიწყდა. ქართველები რასაც აკეთებთ ეს სირცხვილია ძმაო. ეს საქართველოს ღალატია თქო რასაც აკეთებთ. გაიტანე. ე გიბრძანათ ეხლა ვიღაცა. გაუშვი არ კაცო. გიბრძანათ უფროსმა და იმ გაკეთებ. აი შეგვიშვით რა. ფაქტი ჯამდანი გავტანე და მე გატოვე. ეს არ უნდა გავტოვო, ეს უნდა იყოს გავშალე. ხელში გავიჭირო. აი შეგვიშვით რა. საქართველოს შემიშვით რა. შემიშვით. მაგარი თამაში. არა. აა რამდენი კაციც მოვა, იმდენჯერ ცალკე უნდა გავშალოთ, იმდენ ცალკე უნდა განახოთ? მოვიდა ერთი, ვანახეთ, მოვიდა მეორე, ვანახეთ, ახლა რამდენს გამოგიშვებენ? შენ საბალაშიკოდ მოხვედი აქ. საბალაშიკოდ მოვედი და ჩემ აფხაზეთზე გული შემტკივა მე და მაგიტომ უნდა გავშალო ეს ბანაკი. პოზიციის დასაფიქსირებლად მოვედი. ქართველები ყოველთვის ვივრძით ჩვენი მიწის გულიზე. ჩვენი მიწის გულიზე ყოველთვის ლაპარაკობ რა მოგვიშვა. გაწყარებულად ლაპარაკობ და მეორე ის არის რომ თქვენ არ უნდა აგვიკრძალოთ აი ესეთი რაღაცა, როცა ჩვენ აფხაზეთიდან დევნილები ვცდილობთ გვიკრძალავენ პლაკატის გაშლაზე, შენ აფხაზეთზე ნაბრძოლი მაქვს და შენ ბიჭო 8 წლის იყო, 8 წლის. ბოდიში მიღებული ხო. შენი რა პლაკატი არის სოხუმი ჩემი ხელი გაუშვა ხელი გაუშვა ხელი ტონი შეარჩიეთ, ტონი შეარჩიეთ, ტონი შეარჩიეთ, ტონი შეარჩიეთ, ტონი შეარჩიეთ, მე ჩემი უზნელება გაიგეთ რამე? ტონი შეარჩიეთ მეთქი გეუნები და მიყვირი ხართ აქ. და უნდა თქვენ უეჭვებით როცა ველაპარაკებით. გულიშვილის გადაღებაში. გამოდით არა. არა. სოხუმი ჩემი იერუსალიმი. არა, არ დავტმო. არა, გამოშვით. რა შვებით? მე რა შვებით? ბიჭო? რა რა შვებით? მე ისე კაცი! ელი კამერა, გამიშვი! ბიჭო ჩუმად იყავ. ელი კამერა, რა ჩემი მაშინე? დაკავებული ვარ თუ არა მითხარი? თუ არა ვარ დაკავებული გამიშვით. მოიცადე ერთი წუთი გამშვი. თუ არა ვარ დაკავებული გამიშვით მეთქი. ბიჭო ნუ ყვირი ხარ ნაკჭი. რა ზღვა ყვირი ვარ დაკავებული ყავარ და ხელი გამიშვი მაშინ. აი დამშვიდდი მეგობარო. დამშვიდდი. მოიმისე ერთი წუთი. დამშვიდდი. ეს არის ჩვენი ქართველობა? დამშვიდდი. ჩვენი აფხაზეთის გულზე ყოველთვის ვიბრძოლებთ. მაგრამ თქვენ არ ბრძოლავთ აფხაზეთისთვის. დამშვიდდი. თქვენი მთავრობა არის რუსების მონები და ჩემარები..